ვახლავართ მეორე სკოლის მოსწავლეები და ჩვენი მთავარი მიზანია შევქმნათ უსაფრთხო სკოლა. Мы хотим вам задать один вопрос. Обычно общество относится к насилию безразлично. Как вы думаете, это преступление или нет? Я считаю, что это преступление, потому что нельзя относиться ко всему безразлично. Если мы будем относиться ко всему безразлично, тогда будет хаос. Но считать это, что преступлением, фактически, когда становишься свидетелем какого-то преступления, столько уже полиция тебя затаскает своими вопросами, что человек уже вынужден безразлично относиться и не быть свидетелем чего-то. Это с одной стороны. А с другой стороны, когда становится свидетелем какого-нибудь преступления или, допустим, насилия, тогда этот человек подвергает свою собственную жизнь к опасности от насильника, потому что никто не, человек сам, как и свидетель, не является защищенным ни от кого. Поэтому фактически и с одной стороны это преступление, а с другой стороны это страх перед законом. Спасибо большое за ответ. Давай кითხავთ ისად? Yes, мелодия. Რამდენად არის დღეს სკოლა უსაფრთხო და როგორი უნდა იყოს უსაფრთხო სკოლა? დავიწყე ფიქრიდან, რომ უსაფრთხო სკოლა პირველ რიგში თვითონ შენობა უნდა იდგეს ისეთ ადგილზე, რომ არ იყოს ძალიან თქვათ შუა ქალაქში, ცენტრში, ქუჩაში, პირდაპირ ქუჩაში, როცა ტროტუარიდან შედიხარ სკოლაში, სადაც არ იქნება დიდი გადასასვლელები. Первое решение гаремо школис онда кондас гамцванებული эзо бавшებს რომ შეეძლოთ დასვენება გაატარონ ეზოში თქვა თამაშოთ განიტვირთონ კლასები უნდა იყოს ნათელი აუცილებლად და მიავდებოდეს ანუ გარემო უნდა იყოს შესაბამისი აი ამ ხრივ ასეთერად მიმოჩნია მერხები უნდა იყოს ბავშვების ასაკის შესაბამისი სიმაღლის არ შეიძლება დავშოთ პატარა ბავშვი მაღალ მერხზე დავსოთ ან კიდევ ტანით მაღალი ბავშვი დაბალ მერხზე და დერეფანი უნდა იყოს ნათელი განიერი ფართო დაცული არ უნდა იყოს მეორე დერეფანი კიდევ მივაქცევი ყურადღებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სვეწერტილებს აუცილებლად უნდა იყოს სისუფთავე სოციალურებში, რომ რამე ინფექცია არ განვითარდეს. რა შეიძლება ჩვენ სკოლა, ну, ალბათ შეიძლება ძალიან ბევრი ლაპარაკო კიდე, მაგრამ ძირითადად ეს მიმაჩნია. ჩვენ სკოლაზე თუ ვიტყვით, მეტნაკლებად ამ კრიტერიუმებს არ მოყოფილებს ჩვენი სკოლა. და გარდა გარემოსი, ასევე დამოკიდებულება მასწავლებლებთან, ბავშვებისა და მოსწავლეების, ეს კიდევ მე მგონი სხვა თემაა, კეთილგანწყობა უნდა იყოს ბავშვებსა და მოსწავლეებს და მასწავლებლებს შორის. სიტყვი არ უნდა იყოს ბულინგის შემთხვევები. სიტყვიერი შეურაცხყოფა, რა თქმა უნდა, ხა ის არ იქნება, რომ მასწავლებელმა თქვა შენიშვნა არ მისცეს, არ მოუწოდოს წესრიგის მოსწავლეს. ამის გარეშე არ გონია რომ, იმიტომ რომ არ შეიძლება თვალი დახუჭო ბავშვს უბრალოდ იქცეოდეს და შენ არ მოუწოდო და არ მიუთითო და ბავშვს ხდება თუ შენ მართალი ხარ, არასდროს არ წმის. ეს არ არის ბულინგი. როცა მართალი ხარ ხო ბავშვის წინაშე, ის ბავშვი ღებულობს ამ შენიშვნას. არ შეიძლება თვალი დახუჭო თქვა ბავშვის ცუდ საქციელზე. კეთილგანწყობილებას იმსახურებს მასწავლებელი ბავშვის თვალში, როცა ეს შენიშვნა სამართლიანია. ასევე ძალიან მომწონს ის, რომ არსებობს მანდატურის ინსტიტუტი და მანდატურებიც, რა ვიცი, აქცენტ ყურადღებას ბავშვებს განმუდმებით თვალყურს ადევნებენ. მადლობა. დღესდღეობით ვფიქრობ, რომ უსაფრთხოა, რადგან მანდატურები ეხმარებიან ამ საკითხში და ეწოდება სურწეს რიგს. მაგრამ სანამ მანდატურები არ იყვნენ, ვფიქრობ, რომ მაშინ უფრო საფრთხეში შეიძლება იყოს ყველა. მადლობა. შეიძლება ერთი კითხვა დაგისვათ? თქვენ რამდენად ხართ მზად ჩაერიოთ სხვისი ოჯახის საქმეში თუ ძალადობა შეიძლება ადგილი?
მე რა თქმა უნდა თუ შევიტყობ ამ ოჯახში ძალადობის შესახებ, აუცილებლად გადავცემ პოლიციას, თუ ეს, ნუ რა თქმა უნდა ეს იმ ოჯახს არ ენდომება, მაგრამ მე ჩემს მოვალეობას შევასრულებ, რადგან ოჯახში ძალადობა ძალიან დიდ გავლენას ახდენს როგორც ბავშვებზე, ისე ოჯახის თითოეულ წევრზე და გამოიწვევს ფსიქოლოგიურ ტრავმებს, რაც მომავალში იმოქმედებს მათ განვითარებასა და მათ ცხოვრებაზე. ამიტომ მე ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებლად დავუკავშირდები პოლიციას, რომ გამოსწორდეს ეს მდგომარეობა. მადლობა.